რამდენიმე საათის წინ თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში ხაშურიდან ქალბატონი მიიყვანეს, რომელსაც სავარაუდოდ ყირი მკონგოს ცხელება აქვს. ამ ეტაპზე პაციენტს გამოკვლევები უტარდება და დიაგნოზი ჯერ დადასტურებული არ არის. მე შეგახსენებთ, რომ ყირი მკონგოს ციებით ხაშურში უკვე 3 ადამიანი გარდაიცვალა. თუმცა მედიკოსები ამბობენ, რომ ეპიდემიის საფრთხე არ არსებობს. ნუცა აბაშიძეს ვრთავს პირდაპირ ეთერში ინფექციური საავადმყოფოდან. ნუცა, დაუსვეს თუ არა დიაგნოზი ამ ქალბატონს უკვე? პაციენტი თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში დაახლოებით 2 საათის წინ გადმოიყვანეს. როგორც ექიმებმა ჩვენთან საუბრისას განაცხადეს, ამჟამად მისი მდგომარეობა საშუალოდ მძიმეა, ის ბოქსირებულ განყოფილებაში იმყოფება. რაც შეეხება სიმპტომებს, ქალბატონს თავდაპირველად აღენიშნებოდა მაღალი სიცხე და სისხლჩაქცევები. ამ დროისთვის მას ყველა საჭირო გამოკვლევა უკვე ჩატარებული აქვს, თუმცა ზუსტი დიაგნოზი ცნობილი ხვალდილით გახდება. ცენტი შემოვიდა დაახლოებით 2 საათის წინ. დიაგნოზი არის სავარაუდოდ ყირი მკონგოს ჰემორაგიული ცხელება, სავარაუდოდ ჯერ დადასტურებული არ არის. კლინიკური მონაცემებით აქვს ცხელება, ჰემორაგიული გამონაყარი ქვედა კიდურებზე. კლინიკურად გავს ამ დაავადებას. მეთომეტეს არის ხაშურის მაცხოვრებელი, სადაც არის კერა ამ დაავადების და ამიტომ ეჭვი იქნა მიტანილი ამ დაავადებას. ზოგადი მდგომარეობა არის ამჟამად საშუალო სიმძიმის დამაკმაყოფილებელი. დიაგნოზი არის სავარაუდო, ხვალისთვის პასუხი იქნება უკვე სეროლოგიურად დადასტურებული. ზაფხულის განმავლობაში შედარებით ბევრი შემოდის ეს დაავადება, სადღაც მე როგორც ვიცი 34 შემთხვევაა. როგორც ექიმებმა ჩვენთან საუბრისას განაცხადეს, ამ ზაფხულს საქართველოში ყირი მკონგოს ცხელების 34 შემთხვევა დაფიქსირდა, თუმცა მე მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ ქალბატონის დიაგნოზი ჯერ დაზუსტებული არ არის. რაც შეეხება სიმპტომებს, ამ ცხელებით დაავადებულ ადამიანებს აღენიშნებათ თავის ტკივილი, მაღალი სიცხე და სისხლჩაქცევები, ასევე გულის რევა. ამ დაავადების კერად ხაშური სახელდება. მადლობა, ნუცა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ინფექციური საავადმყოფოში.